Parlamentul მეგრეწოდებული ლარიზაციის საკანონმდებლო პაკეტი მიიღო მთავრობის მიერ ინიცირებული ცვლილებების მიხედვით სესხის გაცემაზე შეზღუდვები წესდება. Რეგულაციები ეხება ონლაინ სესხის საპროცენტო განაკვეთსაც. Რატომ არ დაუჭირა მხარი ოპოზიციამ ლარიზაციის გეგმას და როგორ აისახება მთავრობის ინიციატივა საქართველოს მოქალაქეებზე? თორნიკე ხურციძე გვიამბობს ქუთაისიდან დეტალებს. თორნიკე, გისმენთ. Tia Hegrizodabuli, Larizaci, Gagmis Parglepsi, Hulebe Bishavida, Ramdeni Mekanoshi, Sakalum de Blopak, Etim Tauro Bamuam Zada, Romlis Mihaduitats, Asiata Salaram de Seskabi, Holo de Erumu Waluta Shigaitsema, Gardamis, a regulatory Bitsteba online Seskaptan Dakashi Rebitats, the Ganisas Gra online Seskabi, Saprocedo Gana Quetis, Maximal Rizedaswari, As Procentamte, Sulebe Shavida, Reclamis Kanoshi, Romlis Mihaduitats, Konabis, Realizaban, Sareklamo Shetawazabam, Holo de Larshi, Undagan Horsildes, Kanonis. Am მუხლის დარღვევა კი ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის დაჯარიმებას გამოიწვევს 500-დან 5000 ლარამდე. Ცვლილებებს დღეს პარლამენტის ხდომაზე მხარი არ დაუჭირა ოპოზიციამ. Ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ამით ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად დამძიმდება, თუმცა საპასუხო არგუმენტები აქვს მართველ გუნდს. Იმისათვის, რომ ლარიზაცია განხორციელდეს ქვეყანაში, ამას ჭირდება სწრაფი ეკონომიკური ზრდა და ჩვენი მოქალაქეების ნდობა ეროვნული ვალუტის მიმართ. Რაც ქართული ოცნების მავნებლური პოლიტიკის შედეგად პრაქტიკულად აღარ არსებობს, აღარც ნდობა არ არის მიმართ და აღარც ეკონომიკური ზრდა. Ამიტომ, რაც უფრო ნაკლებად ჩაერევა მთავრობა და შემოგთავაზებს ასეთ მავნებლურ კანონებს, მით უფრო კარგი იქნება თვითონ ეკონომიკის. Ეს კანონ პროექტები ხო შეუწყობს ამ პროცესებს და გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს და საქართველოს მთავრობას და ეროვნულ ბანკს ერთობლივად განსაზღვრული აქვს, რომ დოლარზე დამოკიდებულება შეამციროს, მომხსენებულმა გაითვალისწინეს ყველა ის შენიშვნები, რაც ჩვენ გვქონდა. Ეს კანონ პროექტები მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს დედოლარიზაციის პროცესებს საქართველოს. Ianuridan, dolaris sesxis mflobelebs sasholebi eknebat gadaakonventiron tavianti sesxebi larshi tavrobis mia shemotavazebulia 20 punktiani subsidireba am protsesis da kidev gavimeorob es protsesi arekhebat im fizikul pires visits shemosavalits visits shemosavalits ari 100000 larze meti კანონ პროექტის განხილვისას გამოითქვა ეჭვი იმის შესახებ, რომ შესაძლებელია ცვლილებები გააბათილოს საკონსტიტუციო სასამართლომ, თუმცა მოგვიანებით კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი ყობახიძის თქმით, საკანონმდებლო პაკეტი კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში არ მოდის. Მე იურიდიულ დავაში არ მინდა შევიდე, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ხარი დაუჭერი ამ კანონპროექტს იმ მოსაზრებიდან გამომდინარე პირველ რიგში, რომ ის ჩემი აზრით არ იყო წინააღმდეგობაში საქართველოს კონსტიტუციის მოქმედ ნორმებთან. ეს მინდა იურიდიული განხილვის საგანია, დანარჩენი შეიძლება გახდეს საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვის საგანი, თუმცა რეალურად ასეთია ჩემი როგორც იურისტის პოზიცია. Დღევანდელი რიგგარეშეს ხდომით პარლამენტმა მიმდინარე წელს მუშაობა დაასრულა. Რეგლამენტის მიხედვით კანონმდებლები თებერვალში უნდა შეიკრიბონ, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ იანვარში რიგგარეშეს ხდომები ჩაინიშნოს. Მადლობა, თორნიკე ხურციძე გვერდთვებოდა საკანონმდებლო ორგანო.